გარეთ ისევ წვიმს და ჯერ ადრეა. გარეთ ისევ წვიმს და სული წვიმებს. მე ვგრძნობ რომ ცივა და მენატრები, მაგრამ ვერ ხედავ როგორც სიცივეს. გარეთ კი წვიმით სველი აბრები აშიშინებენ შერჩენილ სიცხეს. მეც აღარ მინდა რომ სხვას დაბრალდეს ჩემი სიჩუმე და ხმაურს ვიწყებ. გათავდა, აღარ ჩამოგეხსნები. არც მახსოვს, ვის რა ვუთხარი გუშინ, დავაფათურებ სიცხიან ლექსებს შენს თმებზე, მხრებზე, მუხლებზე, სულში. ნარვენი კაცის გულივით ფეთქავს, საათიც, ქუჩაც, ფოთოლიც, წვეთიც. შენ ხარ აქამდე რაც უნდა მეთქვა, შენ ხარ ოთახში ჰაერზე მეტი.